გაგრძელება იმ პოლიტიკის, რომელიც ჩემი პოლიტიკიდან მოსვლის შემდგომ დაიწყო, რომ საქართველოში ჭეშმარიტი და არამოჩვენებითი დემოკრატია ენერგება. ეს პროცესი გრძელდება, მე ვფიქრობ, საკმაოდ წარმატებულად. ეს არჩევნებიც იქნება სამტკიცე სიამის, ისევე როგორც წინა არჩევნები. უცხოელები ძალიან ხშირად იხსენებენ წინა ორ არჩევნებს, რასაც მე არ ვეთანხმები. წინა ორი არჩევნები არ გამოირჩეოდა დემოკრატიულობით. აი აქედან იწყება ის ძირითადი პრობლემა, რასაც მე სოციოლოგებს შევხვდი ის მეგობრულად, არაფორმალურად და ძირითადი პრობლემა დღევანდელი მთავრობის უმუშევრობა. ეს არის ყველაზე დიდი, თქვათ, შეცდომა თუ უთვლიან ხელისუფლებას ამას. მე რა თქმა უნდა არ ვეთანხმები, ხელისუფლება უნდა შექმნას პირობები იმისთვის, რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები. სამუშაო ადგილები ბიზნესმა უნდა შექმნას და ბიზნესმა უნდა დაასაქმოს. ძირითადად ხალხი და ყველაფერი ამისთვის ხელისუფლებამ, სახელმწიფომ უნდა შექმნას პირობები. ამ პირობების შექმნა იწყება ზუსტად რომ დღევანდელი დღეიდან. ვერაფერ ვერ დავეთანხმები იმას, რასაც დღეს ოპოზიცია აცხადებს, რომ თურმე 80 კანდიდატმა მოხსნა მთავრობისგან ზეწოლებით, როგორ წარმოგიდგენიათ. ესე გამოდის, რომ ეს არჩევნები ყველაზე უარესია საქართველოს ისტორიაში. თუ დაუჯერებთ ამ ციფრებს, ორი არასამთავრობო და ორი ტელევიზია ამას აფორმებს, მაგრამ ამით საქართველოს მოსახლეობას ვერ შეუცვლიან დამოკიდებულებას. არ დავა კონკრეტულად მაგას არ გავყვეთ დღეს. აი დღეს ნახავთ, რომ ესე იოლი არ არის ქართველი ხალხის მოტყუება. აბა გაიხსენეთ მარნეულში რა მოხდა. როგორ დამელოდი ჯერ დავაკავშიროთ. იქ მართლაც იყო კითხვის ნიშნები ჩემთვისაც და ნახეთ როგორ ფაფარაშვილი ლომივით იბრძოდა უგულავა. ხომ ნახეთ რა შვებოდნენ ნაციონალები. როგორ წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ რომ 75 ნაციონალმა ესე უჩუმრად მოხსნა კანდიდატურა და ამ ლომივით უგულავამ ვერაფერი ვერ მოახერხა.